მშვიდობი, სადღეს ქართული ლიტერატურის კლასიკოსის კონსტანტინე გამსახურდიას 120 წლის იუბილეა. ერთ-ერთი უდიდესი მწერალი და ეროვნული მოღვაწე, რომელიც არაერთხელ იყო რეპრესირებული საბჭოთა რეჟიმის დროს. კონსტანტინე გამსახურდია ქართულ მწერლობაში ისტორიული ჟანრის ერთ-ერთი საუკეთესო წარმომადგენელია. მისი შემოქმედების მწვერვალად კი 1939 წელს შექმნილი დიდოსტატის მარჯვენა იქცა. მას ეკუთვნის ისეთი ნაწარმოებები, როგორებიცაა „მთვარის მოტაცება“, „დიონისიოს ღიმილი“, „ტეტრალოგია“, „დავით აღმაშენებელი“. კონსტანტინე გამსახურდია 1975 წელს გარდაიცვალა დაკრძალულია საკუთარი სახლის კოლხური კოშკის ეზოში.